აბა როგორც ის ისე წამიკითხე მე რა? გავიჩეკ და მე გავიკითხე. მე გავიგე წამიკითხე. ჩადე, აბა ჩადე. მანახე რო არის, აბა ჩადე წაკითხე. ჯანმრთელობას და ოჩახ მერე გისურვეთ წარმატებს მერე როგორც პირადი ისე საზოგადოებრივ ცხოვრებაში თქვენი ნინო ნასტანიო გწოდნია კითხვა მე მომეწონა შენ წაკითხული შენ უკეთესად იცი აბა მოდი შენ წამიკითხე გიროცად დაბადების დღეს გისურვებთ ჯანმრთელობას და ბედნიერებას გისურვებთ წარმატებებს წარმატებებს და ბედნიერებას გისურვებთ წარმატებებს როგორც პირად ისე საზოგადოებრივ ცხოვრებაში თქვენი ნაზი და ნინო ყოჩა ეხლა